მოგესალმებით. Ჩვენ უყურებთ წლის შემაჯამებელი გამოშვებით დასკვნით ნაწილს, რომელსაც მე, სანდრო ბრაგვაძე და ჩემი კოლეგა ირინე ნასყიდაშვილი გამოუძღვებით. Profesorul Zdanom Dargobu jurnalisticași Gansa Kutrebitun Shovani Araun Kamatovs. Radna Chuini Sfero Ertadertia s-a dat Adamias nebismeri s-a gândit să o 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 gândit Estruț Arsul și Darcea Tumța speră obis Mihadut Momușave, mocme de jurnaliste bistuis, Targobrivi, masterclass a Biclava actualuria. Ce-am spus de un nou siujet și economicul propilis mocme de jurnaliste bistuis, Camertul, certificatul media training Zagian Bob Tromelic, Tromet Teberwals, Grigol Robachidze Sahelobis Universitetis, Business Scholis, da TSU Analizis, da Prognozire Bis Centris Inițiativi Chatarda. Celălalt cioni corespondentis, Keso Manchhashvili siujet din Ashait Opt. 2023 წლის 18 თებერვალს გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლისა და TSU ანალიზის პროგნოზირების ცენტრის ინიციატივით ერთობლივი მედია ტრენინგი დაიწყო. 7 კვირის განმავლობაში ეკონომიკური პროფილის გადაცემების მოქმედ ჟურნალისტებსა და სტუდენტებს საშუალება ჰქონდათ გაცნობოდნენ დარგის სპეციალისტებს და მათთან ერთად განეხილათ ქართულ და მსოფლიო ეკონომიკურ ბაზრებზე არსებული ტენდენციები. Ჩვენს მიერ განხორციელებული 7 კვირიანი ტრენინგი აძლევს შესაძლებლობას სტუდენტებს და მოქმედ ჟურნალისტებსაც უკეთ გაეცნონ, სიღრმეებში გაეცნონ კონკრეტულ მიმართულებებს, როგორც არის მაგალითად საპენსიო ფონდის საკითხები, საქსტატთან დაკავშირებული საკითხები, მაგალითად კონფლიქტების ეკონომიკა თუ სხვა. ჩვენს 7 სხვადასხვა მიმართულება ჰქონდა და თითოეული მათგანი მსმენელისთვის იყო საინტერესო იმ თვალსაზრისით, რომ უშუალოდ ამ მიმართულების ერთ-ერთ ხელმძღვანელთან ჰქონდა შესაძლებლობა და ესვა მისთვის ასურველი შეკითხვები, მოესმინა პრეზენტაციისთვის ტაქსში არსებულ უახლეს ინფორმაციაზე და მთლიანობაში დარწმუნებული ვარ, ყველა ახალგაზრდამ ძალიან კარგი ცოდნა შეიძინა. Ტრენინგში მონაწილეობა 14 ტელეკომპანიის ბიზნეს გადაცემის წარმომადგენელმა მიიღო. Მათ შორის იყო საზოგადოებრივი მაუწყებელი, აჭარის ტელევიზია, TV Imedi, Post TV, Formula, Georgian Times-ი, Rustavi 2, BMG და სხვები. Პროექტში გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის ჟურნალისტიკისა და მასობრივი კომუნიკაციის პროგრამის სტუდენტებიც იყვნენ ჩართულნი, რომელთაც ეს ტრენინგ კურსები არა მხოლოდ პროფესიულ განვითარებაში, არამედ კონკრეტული სფეროების მიხედვით არჩევანის გაკეთებაშიც დაეხმარა. Scăuți trainingul, ადამიანს ეხმარება იმისთვის, რომ უკეთ დაინახოს რა უნდა, რისი გაკეთება უნდა ცხოვრებაში, აინტერესებს ეკონომიკა, აინტერესებს კულტურა, აინტერესებს საზოგადოებრივი საკითხები, სოციალური. Zustat ასეთი ტრენინგები გვეხმარება ჩვენ ჟურნალისტებს, რომ გადავწყვიტოთ მომავალში რა პროფილით ვიმუშავებთ ტელევიზიაში. Bazarze, დღესდღეობით მოთხოვნა არის ეკონომიკური მიმართულების ჟურნალისტებზე და სამწუხაროდ ძალიან მწირე რაოდენობის არიან ჟურნალისტები შესაბამისად, რა რომელ სფეროსაც არ უნდა შუქებდე და იყო თუნდაც კულტურის მიმართულებით ან ნებისმიერი მიმართულებით, ფიქრობ რომ ეკონომიკა იმ თავითვე ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც ქვეყნისთვის, ისევე ჟურნალისტების რაოდენობაც რომ მეტი იყოს და გაიზარდოს და პოპულარიზაცია მოხდეს, ასეთი ღონისძიებები ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. Studentabis garda media training gabi mokmedi jurnalistabis tuisat saciro da paseuli aghmochda. Mati umbrolesto ba aghiarebs rom medis mimartulebit miqebul nebismier tsodnas targi specialistabis dakhmarebit permanentuli gaghrmaveba shirdeba. Dakhovit 4-5 tseli arats gandavedi ekonomikur temebze samushavot da fikrob ro sakmaud urtselia da zalyan saintereso is raze chven mushaob. Chesabamisad ვინაიდან ჩვენ ვართ განათლებული ჟურნალისტები, ბევრი რაღაც ჯერ კიდევ არ ვიცით ეკონომიკაში, ამისთვის არსებობს ისეთ ტრენინგები, როგორც იყო მაგალითად ეს, და შესაბამისად ვცდილობ, რომ ვიყო ყველა მსგავსი სწავლების მონაწილე, იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი სიუჟეტები არ იყოს უბრალოდ ზედაპირული და მაქსიმალურად შევძლო იმ ეკონომიკური, ფინანსური თემების ჩემი მსმენელისთვის ახსნა, რომ ყველასთვის თანაბრად გასაგები იყოს ამ შემთხვევაში. ჟურნალისტიკა თვითონ იმდენად მრავალფეროვანი სფეროა და ყოველდღიურად საჭიროებს ინფორმაციის განახლებას. Პირადად შემთხვევის მე ვარ ეკონომიკის მიმართულების ჟურნალისტი, ბიზნეს რეპორტიორი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან ბევრი რამ ვისწავლე, ძალიან ბევრი სიახლე გავიგე, ძალიან კმაყოფილი მივდივარ ამ ტრენინგიდან და ვესურვებ ძალიან ხშირად გქონდეს მსგავსი ტიპის ტრენინგები. Media training-ის შემაჯამებელი სემინარი, რომელიც 8 აპრილს სასტუმრო რუმსის სივრცეში გაიმართა, საქართველოში კონტრაბანდული საქონლის წინააღმდეგ ბრძოლას და სტატისტიკას მიეძღვნა. დასასრულს ტრენინგში მონაწილე მოქმედ ჟურნალისტებს და სტუდენტებს სპეციალური სერტიფიკატები გადაეცათ. პროექტის ორი გამარჯვებული კი სასწავლო პრაქტიკული ტურით ავსტრიაში გაემგზავრება.
განვაგრძობთ ეკონომიკის თემას და შემდეგ სიუჟეტში სასტუმრო რედისონში გამართულ ორდღიან ბიზნეს ფორუმზე გიამბობთ, რომელიც თბილისის მერიის ინიციატივით მოიწყო და რომლის ერთ-ერთი საპატიო პარტნიორი ჩვენი უნივერსიტეტის გახდა. ორდღიან ფორუმზე ხელისუფლებისა და საქმიანი წრეების წარმომადგენლებმა უცხოელ კოლეგებთან ერთად მდგრადი ეკონომიკური განვითარების ტენდენციები განიხილეს. საინვესტიციო გარემო, ტურიზმის ახალი შესაძლებლობები, უძრავი ქონების ბაზარი, სივრცითი მოწყობა და ჯანსაღი კონკურენციის როლი ქვეყნის განვითარებაში. ეს არასრული ჩამონათვალია იმ თემებისა, რომელიც ფორუმში მონაწილე სპიკერებმა წარმოადგინეს. ღონისძიებას ჩვენი კორესპონდენტი ლიკა ჯაფარიძე დაესწრო, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. დიახ, 30-31 მაის თბილისმა ადგილობრივი განვითარების მეცამეტე ფორუმს უმასპინძა, რომელსაც ხელისუფლების და საქმიანი წრეების წარმომადგენლები დაესწრნენ. დღეს მონაცემებით საქართველოში მნიშვნელოვანი ზრდა შეიმჩნევა სამშენებლო, დეველოპერულ და ტურისტულ ბიზნესში, ასევე სოფლის მეურნეობისა და სარესტორნო სფეროებში. როგორც ჩანს, პანდემიის შემდეგ დასვენება და გართობა ძალზედ აქტუალურია. ვაცოცხლებ ძველს და ვქნით ახალს, განაცხადა დედაქალაქის მერმა კახი კალაძე. სასიამოვნოა ჩემთვის ახალგაზრდების მონაწილეობა აღნიშნულ ფორუმში. აქ საუბარი იქნება გამოწვევებზე, სირთულეებზე, კონკრეტულ განხორციელებულ პროექტებზე, თუ რა გაკეთდა ბოლო წლების განმავლობაში, რა არის დაგეგმილი, როგორ ხედავთ ქალაქის განვითარებას. და ძალიან მნიშვნელოვანია და სასიამოვნოა, რომ ბევრი ადამიანი და განსაკუთრებით ახალგაზრდები იღებს მონაწილეობას აღნიშნულ ფორუმში. ფორუმის ერთ-ერთი მთავარი თემა გახდა დედაქალაქის სივრცითი მოწყობა, ურბანული განაშენიანება და სატრანსპორტო გამოწვევები. მოგეხსენებათ, ქალაქში დღის ნებისმიერ მონაკვეთში არსებული გაუსაძლის ისაცობების გამო სატრანსპორტო რეფორმის მიმართ საზოგადოებას არაერთგვაროვანი რეაქცია აქვს. საკრებულოს თავმჯდომარემ გიორგი ტყემალაძემ ჩვენთან ინტერვიუში სატრანსპორტო რეფორმის სტრატეგიაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ დედაქალაქი მაქსიმალურად უნდა გათავისუფლდეს კერძო ავტომობილებისაგან და მოხდეს მათი ჩანაცვლება ეკომეგობრული და საზოგადოებრივი ტრანსპორტით. სანამ ბოლო, ასე ვთქვათ, ბოლო ეტაპზე გავალთ, გარკვეული პრობლემები გვექნება. თუმცა ის, რომ უალტერნატივოა, რომ უნდა განახდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი და პრიორიტეტი უნდა ქონდეს საზოგადოებრივ ტრანსპორტს და მხოლოდ შემდგომ ავტომანქანას. ამაში ხო ჩვენ ვთანხმდებით, იმიტომ რომ ვერანაირი ინფრასტრუქტურა ამას სხვანაირად ვერ გაუძლებს და ნებისმიერი ევროპული ქალაქი, როცა აქვს ამბიცია, რომ ეს არის ევროპული წარმატებულ ქალაქზე, ამგვარი, ასე ვთქვათ, პრიორიტეტები თანაწილებს. ფეხით მოსიარულე, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ეკომეგობრული ტრანსპორტი და მხოლოდ შემდგომ ავტომობილი. შესაბამისად, ჩვენ რას ვახორციელებთ? განვაახლეთ და კიდევ მომავალში უნდა განვაახლოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ავტობუსები და იცით რომ 18 მეტრიანი 200 ერთეული კიდე შემოვა. მას შემდეგ რაც მოხდება იმ 12 ძირითადი დერაფნის ერთმანეთთან დაკავშირება ქალაქის მასშტაბით. ფორუმზე საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაციის თავმჯდომარემ აღნიშნა, რომ ეკონომიკური ზრდა შეიმჩნევა როგორც დეველოპერების, ტურიზმისა და წარმოების კუთხით, ისე გაზრდილია ადგილობრივი სადისტრიბუციო რითეილ მიმართულება. ივა ჭყონიამ აღნიშნა, რომ პანდემიამ და რუსეთ-უკრაინის ომმა რადიკალური ცვლილებები შეიტანა მთელ მსოფლიო ეკონომიკურ ბაზარზე. მართალია, იმიგრანტების ხარჯზე ტურიზმის სფერო ახლა მოწინავე პოზიციაზეა, თუმცა ეს არ უნდა იყოს დროებითი ფაქტორი და როგორც ხელისუფლებას, ისე საქმიანი წრეების წარმოადგენლებს უცხოელ ინვესტორებთან აქტიური მუშაობა მართებთ. ეს გასაგებია, ყველას ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს არის დროებითი ფაქტორი, ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის ძელვადიანი პერსპექტივისთვის რაც არის აქტიური მუშაობა უცხოელ ინვესტორებთან, რაც შეიძლება მეტი ინვესტიცია და ერთ-ერთი მთავარი პროექტი, რომელიც ჩვენი ქვეყნის წარმატების საწინდარი იქნება. ეს არის ანაკლიის პორტი. ვფიქრობ, ანაკლიის პორტი დღევანდელ დღეს, რო უკვე განხორციელებული ყოფილიყო ეს პროექტი, გაცილებით უფრო წინ ვიქნებოდით, იმიტომ რომ ერთგვარი ლოგისტიკური ჰაბია ჩვენი ქვეყანა, არის ერთგვარი დერეფანი ევროპას და აზიას შორის. შეგახსენებთ, ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების ფორუმი 2007 წლიდან ჩამოყალიბდა მოწინავე იდეების გაცვლისა და ქმედითი გადაწყვეტილებების მიღების პლატფორმად, რომლის ფარგლებშიც ქალაქი ყოველწლიურად მასპინძლობს როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო დონის სპიკერებს, სხვადასხვა დარგის ექსპერტებს, მუნიციპალიტეტებისა და აკადემიური წრეების წარმომადგენლებს. 2023 წლიდან კი გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტი მისი პარტნიორი გახდა. ეს პროექტი შესაძლებლობას იძლევა მდგრადი ეკონომიკური განვითარების კუთხით უამრავი საინტერესო ისოიდია განხორციელდეს და დამყარდეს ახალი კონტაქტები. უნივერსიტეტი წარმოდგენილი იყო არა მარტო პროფესორების, არამედ სტუდენტების სახით და რა თქმა უნდა მათი მონაწილეობა ასეთ ღონისძიებებზე წარმოაჩენს უნივერსიტეტის დამოკიდებულებას ასეთი საკითხებისადმი და თავად ფორუმის დამოკიდებულებას უნივერსიტეტების ჩართულობისადმი.
Chuentus, jurnalistikis programis studentebistvis ki formshi monatsileoba unikaluri shesadzlebloba igo. Jurnalisturi produktis shekmis sotsial protsesshi monatsileobam ki tavi namdul jurnalistebat gvagrznobina. Chuen shevetsade tkuenamde mogvetana forumis mtavari gzavnilebi, romata shorisats iqo jansaghi konkurentuli garemos mishnoloba. Am saqitghze ert-erti mtavari momkhsenebeli Grigol Robakidis universitetis ekonomikisa da biznesis skolis dekani Baghtang Charaya gvaghtat. Concurentul naționalist rusă de cavrene este cuvântul social și economic organ mitare băsii să cartos concurenții eronului săgând o stâmp de domarez Irak Lekvin este procredit bankis directors zeine blomașul este sau pret. Concurenții este pas azrisit minda gitratro bolotlip și pe care nașii să canu de blo cu trei cancorcel dar niște lovani tulile bebe oreta sot cel smocta canachleba concurenții și să cap canu de blobis ramat gazliera absolut bis politica dar concurenții eronul săgând o smisă meti ce s-a rom, business interesebi, da, concurenții sunt cu tipul sub prometat tațului. Cine de s-a business iaris, ușualu, țină pe roba, ce înseamnă concurenții șefni, se sunt soplius, ca nu tare bun cu arnep și șeguțile statistici, tați ca v-am carot. Cine de s-a business, ca nu tare bun, să avem nici nu elovanie calificiuri cadre, vedeți, calificiuri cadre, zev sau vreo. Ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესის, უნივერსიტეტის და სახელმწიფოს თანამშრომლობა. Ასეთი იყო ბიზნეს ფორუმის მთავარი გზავნილები, რომელიც თბილისსა და ბათუმში გაიმართა. მთლიანობაში ღონისძიებას ასეულობით სპიკერი და ათასამდე მონაწილე ყავდა. საქართველოს მთავრობის წევრები, მეწარმეები, ბიზნესმენები, უცხოელი სტუმრები და რაც მთავარია ჩვენი უნივერსიტეტი, რომელიც საგანმანათლებლო სივრციდან ერთადერთი საპატიო პარტნიორი იყო. Tin Academy, იგივე Mozarta Academia, Grigol Robakidis Universitetis ert-erti mashtaburi proyektia, romelsas 10 tsliani istoria aks. Am drois manzilze misi sashvalebit abiturientebsa da universitet shoris uqvedi kavshiri shinarchunda. Mozarta Academiis farglebshi akhagazdebs sashvaleba khondat gatsnobuden universitetis akademiul personals, garemosa da sastalo programebs. Slabis manzilze Tin Academiis konkursebis gamarjobulebma universitetisgan shtambechdavi prizebidan finansuri mkhardachera miigas. Rats mtavaria gaaketes stori profesiuli archevani da tsarmatebul Tin Academialta gund sheuerten. Temaze vrtslat chveni korespondenti Sharshandeli Tin Academiis gamarjobuli da mtavari prizis mflobeli Georgi Morchiladze isaubrebs. Tin Academy Grigol Robakidis Universitetis ert-erti mashtaburi proyektia, romelits miathe tselia khortsieldeba. Proiectul abiturientebsa da upros klaselebs sashvalebas atslevs detalurad gaitsnon am universitetis sastavlo programebi da gaazrebulad airchion sakutari profesia. Proiectis khamzghoneli Meri Lomia ambobs rom Tin Academialta motivatsia da aktivuroba tslidan tslamde izrdeba. Tin Academia tsels 4 marts daitsqo proiektis farglebshi dagegmili konkursebi ki romlitats tslevandeli gamarjobulebi gamovlindnen 12 martamde gagzelda. Am periodis ganmavlobashi Grigol Robakidis Universitetis nebismieri sastavlo programit dainteresebul abiturientebsa da upros klaselebs akademiur personaltan shekhvedris shesadzlobloba khondat. Lektorebma momoval studentebs sakutari praktikul teoriuli da sakonkurso programebi tsarudgines. Tin Academiis tslevandeli gamarjobulebi proiektis juris tsevrebma 8 aprils gamoavlines. Konkursis shedegebis mikhedvit tsels 3-100%-iani da 4-50%-iani granti gaitsa, rats kommertsiuli universitetis mkhridan ganatlebashi chadebuli mnishvnelovani investitsia. 50%-iani sastavlo granti miwiqa, rats chemtvis mnishvnelovania, radgan mikhedavt imisa, rom es ragats fizikuri prizebi da fizikuri jildovebi ar aris qvelze mnishvnelovani da mtavaria gamotsleba da tsodna, mikhedavt am qvelpirsa es zalyan didi motivatsia chemtvis, rom am profesias da ukavshiro da am universitetis da ukavshiro chemi momavali stavlis mkhre. În ceea ce se referă la Arizia, Universitatea Arabă Bauchov Sarceului, Nimartul Arabă Sarceului, a fost un proiect de guhmare, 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 a fost un proiect am proiectul monatilelor, am să iasă dar urmăm de ce am profesia și ce am arceul profesia și universitatea izgan mi-mi vine turi Europa și Erasmus proiectista dacmare vitez. Tin Academia gamorcheuli de ședecze orientirebuli proiecti aram xolod universitatistuis aram de da calaxa de regiune și arsebuli stagiaros colabistuiseț. Sașualu sagan manatleblo dat esebulebtan urtiertoba ovalțle urad grămavdeba. Tin Academialta tsarmateba aram kholod universitetis, aramed konkretuli skolebis imidzets dadebita daisakheba. Mivisalmebit tkuens proekts tkuens universitets mindagitat rom tkueni proektis tsarmatebuli da saprizo adgilebis mplobelebi tkueni ori mosavle gakhlavt
ესევე თქვენი უნივერსიტეტის წარმატებული სტუდენტი გახლავთ სანდრო გაგიშვილი, რომელიც ასევე ჩვენი სკოლის კურსდამთავრებულია. Მინდა ძალიან დიდი წარმატება უსურვოთ თქვენს უნივერსიტეტს, ჩვენ სკოლას. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა თინა აკადემია იმისთვის, რომ მოსწავლეებს ჩამოუყალიბდეთ გარკვეული შეხედულებები და თავად შეძლონ გადაწყვეტილების მიღება მომავალი პროფესიის არჩევაში. ჩვენ გვაქვს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმებული არაერთ უნივერსიტეტთან და პროფესიულ კოლეჯთან და ეს თანამშრომლობა შემდგომშიაც გაგრძელდება. მიათე საიუბილეო პროექტის გამარჯვებულთა დაჯილდოება წელსაც პომპეზური ღონისძიებით აღინიშნა, რომელშიც მონაწილეობა არაერთი თაობის თინაკადემიელმა და უფროს კლასელმა მიიღო. კინო და ტელედოკუმენტალისტიკა ვიზუალური აზროვნების წვლილს წარმოადგენს. აკადემიურ სივრცეში განსაკუთრებით დაბალ საფეხურზე ღირებული დოკუმენტური ფილმის შექმნა შეიძლება ითქვას ფანტასტიკის სფეროა. მიუხედავად ამისა, 2022 წლის საშემოდგომო სეზონზე ჩვენი უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის პროგრამის მეორე და მესამე კურსის სტუდენტებმა კონკურს რა კურსის ფარგლებში 2000-წუთიანი ფილმი შექმნეს. სტუდენტური კონკურსი რა კურსი თბილისის მერიისა და ორგანიზაცია აფხაზეთი ჩემი სახელია მხარდაჭერით დაიგეგმა. პროექტის ფარგლებში დედაქალაქში არსებულ ყველა უნივერსიტეტის მედია სკოლას თბილისზე 10-წუთიანი სიუჟეტი უნდა მოემზადებინა. საბოლოო ჯამში კი ორივე საკონკურსო ნამუშევარი გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის მულტიმედია ცენტრის პროდუქტი აღმოჩნდა. თემას ჩვენი მესამე კურსელი კოლეგა ოთარ არაბიძე განაგრძობს. ირინა მართალია საკონკურსო ვადის ამოწურვის დროს აღმოჩნდა, რომ მითითებულ ელექტრონულ მისამართზე არც ერთი უნივერსიტეტის მედია სკოლას ფილმი არ გაუგზავნია. როგორც ჩანს, პოსტპანდემიურ პერიოდში უნივერსიტეტები მსგავსი პროექტების განსახორციელებლად მზად არ აღმოჩნენ, ამდენად კონკურს საფრთხე დაემუქრა. ჩვენ სტუდენტებს და მულტიმედია ცენტრის ხელმძღვანელობას დაენანათ თავიანთი შრომა და კონკურსის გადასარჩენად გადაწყვიტეს შეექმნათ მეორე ფილმი, რომლის გადაღებებიც მართლაც ფორს მაჟორულ ვითარებაში დაიგეგმა. უამინდობას და ყინვებს დაემთხვა ტექნიკური პერსონალის ცვლილება მულტიმედია ცენტრში, თუმცა ორივე შემოქმედებითი გუნდისთვის კონკურსი იმდენად მნიშვნელოვანი აღმოჩნდა, რომ საქმე მაინც ბოლომდე მივიყვანეთ. უფრო მეც კი ჩემს საავტორო სიუჟეტში შეიტყობთ. პროექტი რა კურსი, იგივე თბილისური ამბები. მისმა ავტორმა გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის ასოცირებულმა პროფესორმა სალომე კაპანაძემ თბილისში არსებული უმაღლესი სასწავლებლების მედია სკოლების სტუდენტებისთვის ჩაიფიქრა. კონკურსის ფარგლებში მომავალ ჟურნალისტებს საკუთარ ქალაქზე 10-წუთიანი ვიდეო ჩანახატები უნდა მოემზადებინათ. პროექტი თბილისის მერიისა და ორგანიზაცია აფხაზეთი ჩემი სახლიას მხარდაჭერით განხორციელდა. საკონკურსო თემატიკა საკმაოდ მრავალფეროვანი და საინტერესო იყო. სტუდენტებს კულტურულ საგანმანათლებლო, ინფრასტრუქტურული, ისტორიულ ეთნოგრაფიული ან პორტრეტის ჟანრებიდან ერთ-ერთი უნდა აერჩიათ და პროექტის მიხედვით დადგენილ ვადებში სპეციალურ ბმულზე აეტვირთათ. რაც მთავარია, ვიდეო ჩანახატები პოზიტიური მესიჯის მატარებელი უნდა ყოფილიყო. თვითონ პროექტი, რა კურსი, ეს გახლავთ სტუდენტური პროექტი და მისი მიზანი ძირითადად იყო ის, რომ ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტებისთვის გარკვეულწილად მიგეწოდებინა მოტივაცია, რომ აი ამ ძალიან მძიმე ფსიქოლოგიურად, პოლიტიკურად დაზაფრულ ჩვენს რეალობაში გამოეტანათ ნათელი ფერები. გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის მულტიმედია ცენტრში პროექტ რა კურსის ფარგლებში ჟურნალისტიკისა და მასობრივი კომუნიკაციის სკოლის ორი მეორე კურსელი სტუდენტის 10-წუთიანი საავტორო ფილმი მომზადდა. საორგანიზაციო და შემოქმედებითი მუშაობის პროცესში სხვა სტუდენტებმაც აქტიური მონაწილეობა მიიღეს. ფილმების წარდგენა გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის ატრიუმში 12 დეკემბერს შედგა. თბილისის არქიტექტურის განვითარების პირველი ეტაპი ქალაქის დაარსებამდე. ინი ფაჩულია მძველი თბილისის არქიტექტურაში გაცოცხლებული ქართული კულტურის მოდელი წარმოადგენდა. ყველა ეზო ერთმანეთში გადიოდა. ხოლო ანანო ეგნატაშვილმა ქიაჩელის ქუჩა მუზეუმის შესახებ გვიამბო. ამ პროექტმა მომცა ძალიან დიდი გამოცდილება. ეს ჩემთვის პირველი ფილმი იყო და ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ დღის ნაწილი ვარ. და რა თქმა უნდა, რო არა ჩემი გადამღები ჯგუფი, ჩემი კოლეგები, ეს ფილმი არ შედგებოდა. ამაყივარ, რომ სოფლიოს არც ერთ ქალაქში მოიძებნება ისეთი ქუჩა, რომელიც გახლავთ ქიაჩელის ქუჩა და მე მოხარული ვარ, რომ მომეცა შესაძლებლობა, რომ ამ ქუჩის ერთი პატარა ისტორია მეთქვა. ჩემი ფილმი იყო ძველი თბილისის ისტორიასა და კულტურაზე, სადაც წარმოვაჩინეთ დოკუმენტური მასალებით და გავაცოცხლეთ ძველი კადრები, როგორ გამოიყურებოდა თბილისი ადრე და როგორ გამოიყურება ის ახლა, როგორი მრავალფეროვანი და მდიდარია. ეს იყო ჩემი დებიუტი. დავაგროვე უზომო დიდი გამოცდილება. ვარ ბევრად თავდაჯერებული ვიდრე ადრე. ჟიურის წევრებს, რომელთა ვინაობაც გასაიდუმლოებული იყო, გამარჯვებულის გამოვლენა გაუჭირდათ. თუმცა კონკურსის წესებიდან გამომდინარე უპირატესობა ანანო ეგნატაშვილის ფილმს მიენიჭა.
როგორც ჩანს, ერთ პატარა ქუჩაზე მცხოვრები ეპოქალური ადამიანების პორტრეტებმა, მუსიკალურმა გაფორმებამ და კადრში ჟურნალისტის აქტიურმა პოზიციონირებამ მაყურებელში დადებითი ემოცია და სენტიმენტები გააღვიძა. Რაც შეეხება ნინი ფაჩულიას პროექტს, დამსწრე საზოგადოების უმრავლესობამ ფილმის ინფორმაციულობა, უნიკალური საარქივო მასალა, კოლორიტული რესპონდენტები და თავად ჟურნალისტის აკადემიურობა აღნიშნა. საუკეთესოები იყავით და ნინი ფაჩულიას პროექტში წარმატებული მონაწილეობისათვის ასევე რა თქმა უნდა სიგელი გადაეცემა ეს გახლავთ ანანოსვის გახლავთ სიგელი. ძალიან კარგი წამოწყებაა, მე ძალიან მომეწონა ორივე სიუჟეტი, ორივე თემა ძალიან კარგი იყო ჩემი აზრით, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესოა, სასმენათაც, საყურებლათაც, სასიამოვნოა. ისეთ რაღაცები გავიგეთ ყველამ, რაც არ ვიცოდით. მე ვთვლი, რომ დღევანდელი დღე იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო, ძალიან ღირებული და პირდაპირ შეიძლება ვთქვა, შედეგზე ორიენტირებული. ჩვენ ვნახეთ ფაქტობრივად უკვე ნამუშევრები, რომლებიც თამამად დაამშვენებდა ნებისმიერი არხის ეთერს. ფილმებმა კი, რომელიც სატელევიზიო და ახლა უკვე სხვადასხვა მულტიმედია პლატფორმას ნამდვილად დაამშვენებენ, იდეიდან განხორციელებამდე ურთულესი რუტინული პროცესი გაიარეს. ღირებული ჟურნალისტური პროდუქტი არასდროს იქმნება ერთი ადამიანის მიერ და არც გადაღებები მიმდინარეობს ხავერდოვანის სიმშვიდით. გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის მულტიმედია ცენტრის ხელმძღვანელი თათია პაჩკორია ამბობს, რომ ადამიანი მხოლოდ გადასაღებ მოედანზე შექმნილ ექსტრემალურ ვითარებაში ყალიბდება ჟურნალისტური ოჯახის ნამდვილ წევრად. სწავლობს პროფესიული საქმიანობის დაწერილ და დაუწერელ წესებს. ჩვენი შრომა არის კოლექტიური შრომა. მარტო მე, მარტო თქვენ ახლა ვინც ინტერვიუს იღებთ და ჩვენს არაჩვეულებრივ ოპერატორს გოტე ნინუას არაფერი არ გამოგვივათ ცალ-ცალკე. ჩვენ ვართ ერთი ოჯახი და მე ამ პროექტმა დამანახა ვინ არის ჩვენი ოჯახის წევრი, ვისთან ერთად შეიძლება დაზვერვაზე წასვლა. იმიტომ რომ თქვენ მოხვდებით დიდ ჟურნალისტიკაში და ნახავთ როგორი რთულია გუნდის წევრობა, მაგრამ კი არ შეგეშინდებათ. გააკეთებთ პარალელს, რის ფასად კეთდება წარმატებული ჟურნალისტური პროდუქტი, იმიტომ რომ ხავერდოვანი სიმშვიდით საქმე არ კეთდება და დღევანდელი დღეც იყო ამისი დასტური. შთაბეჭდილება არის უზარმაზარი, რა თქმა უნდა, თუმცა არ იყო ჩემთვის მოულოდნელი, თუნდაც იმიტომ, რომ ვიცი როგორ მუშაობს თათია პაჩკორია, ვიცი როგორი უნიჭიერესი სტუდენტობა გვყავს. ეს მოტივაციაც იყო, რომ ასეთი ზეიმები სჭირდება ადამიანს, მით უფრო ახალგაზრდას, მით უფრო სტუდენტს. პროექტ რაკურსის მონაწილეები სპეციალური სიგელებითა და ფულადი პრემიით დაჯილდოვდნენ. სწრაფმა ტექნოლოგიურმა განვითარებამ დღეს ინტერნეტში ახალი მედიის ფუძემდებლად დაქცია. თავად ტერმინი ახალი მედია მე-20 საუკუნის ბოლოს დამკვიდრდა. პირველი ინტერნეტ გაზეთი სახელწოდებით ელექტრონიკ ლაბი კი ქსელში 1990 წელს განთავსდა. საქართველოში ახალი მედია განსაკუთრებით ბოლო 10 წელში განვითარდა და დღეს თითქმის ყველა მედია საშუალებას თავისი ვებ პლატფორმა აქვს, სადაც ის ჟურნალისტური პროდუქტია განთავსებული, რაც ტრადიციული სამაუწყებლო საშუალებით უკვე გადაიცა. ინტერნეტ ჟურნალისტიკა იმავე მიზნებს ემსახურება, რასაც ტრადიციული მედია, ოღონდ განსხვავებული მასშტაბით. საინტერესო ახალი მედიის მუშაობის სპეციფიკაც, რომელიც ჟურნალისტისგან ამ პროფესიასთან დაკავშირებული ნებისმიერი უნარის ცოდნას მოითხოვს. იქნება ეს წერა, მეტყველება, ვიზუალური აზროვნება, ტექნიკური ხასიათის გამოცდილება თუ ოპერატიულობა. სწორედ ამიტომ ჩვენი უნივერსიტეტის მულტიმედია ცენტრი სტუდენტთა პროფესიულ განვითარებას არა მხოლოდ აკადემიურ სივრცეში, არამედ სხვადასხვა მედია ორგანიზაციათა ცოცხალ სარედაქციო პროცესში ცდილობს. 4 მაისს ჟურნალისტიკისა და მას კომუნიკაციის პროგრამის პირველი კურსის სტუდენტები მედია ჰოლდინგ კვირას ინტერნეტ პორტალსა და პრესკლუბს ეწვივნენ. ჩვენი კორესპონდენტი ნათია ჭოტაშვილი ერთ-ერთი მათგანი იყო და თემასაც ის განავრცობს. დიახ, 4 მაისს გასვლითი სემინარი გვქონდა მედია ჰოლდინგ კვირას ოფისში, სადაც მისი დამფუძნებელი და პოტენციური დამსაქმებელი ქეთევან ხოსიტაშვილი შეხვდა. როგორც აღნიშნეთ, ინტერნეტ პორტალი მედიის ახალი სახეობა და მსგავს პლატფორმაზე მუშაობა თანამედროვე ჟურნალისტებისაგან განსაკუთრებული უნარჩვევების ცოდნას მოითხოვს. ქეთევან ხოსიტაშვილმა და ვიდეო ოპერატორმა კახა გოგიჩაიშვილმა საკუთარი გამოცდილება გაგვიზიარეს და იმ კრიტერიუმებზე ისაუბრეს, რასაც თანამედროვე ჟურნალისტი მულტიმედია სივრცეში მუშაობის დროს უნდა აკმაყოფილებდეს. ახალი მედიის უპირატესობა და ხიბლი ისიცაა, რომ ნებისმიერ მოქალაქეს ეძლევა საკუთარ მოსაზრება და საჯაროდ გამოთქმის საშუალება, თუმცა ხარისხიანი ჟურნალისტური პროდუქტის შექმნას მაინც პროფესიული უნარების ცოდნა სჭირდება. ონლაინ და საინფორმაციო საბაბის დანახვის უნარი, წერის კულტურა და ობიექტურობა. ეს ის კრიტერიუმებია, რომელსაც მედია ჰოლდინგ კვირას დამფუძნებელი ახალგაზრდა კადრების დასაქმებისას განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს. აუცილებლად უნდა იყოთ ოპერატიულები, ობიექტურები,
miuk erzoeblebi ganatlebulebi es qolperi sunarebia romlebits jurnalististvis sabazisu tvisebebia da es aris kherkhemali kartuli mediistvis mskavsi tipi shekhodrebis dros chven teoriul tsodnestan ertad im praktikul gamotsdilebasats vismen stavigebt rats shemdeg uqe gamogvadgeba profesiuli zvdistvis iseti didi gamotsdileba miwiget itkos am qolaprit rom tgonia rom es samomavlo perspektivashi zalien damekhmareba სხვადასხვა მედია ორგანიზაციაში სტუმრობა ჩვენს უნივერსიტეტში უკვე ტრადიციად იქცა. ჩვენი უფროსი კოლეგები წინა სემესტრში იყვნენ საზოგადოებრივი მაუწყებლის საარქივო დეპარტამენტში, სადაც ადგილზე გაიცნენ დოკუმენტური ფილმებისთვის საარქივო მასალების მოძიების, გაციფრულებისა და თანამედროვე მედია პროდუქციის გამოყენების სპეციფიკას. ალბათ დამეთანხმებით, რომ აკადემიური სასწავლო პროგრამებისა და ცოცხალი სარედაქციო პროცესის ერთობლიობას პროფესიული დაუსტატების კუთხით გარანტირებული შედეგი მოაქვს. Სწორედ პროფესიულ დაუსტატებასა და შედეგზე იყო ორიენტირებული საზოგადოებრივი მაუწყებლის თავი საინფორმაციო პროგრამა მოამბისა და გადაცემა დღის თემის სამყონის თამთა სანიკიძის მასტერკლასი, რომელიც ჩვენს მულტიმედია ცენტრში შედგა. Სტუდენტებთან შეხვედრისას ცნობილმა ჟურნალისტმა თანამედროვე მედიის გამოწვევებზე ისაუბრა. მასტერკლასის მთავარი ინტრიგა კი ის გახლდათ, რომ სტუდენტებს თამთა სანიკიძის საუბრიდან ახალი ამბების ჟურნალისტიკაში ყველაზე გავრცელებული ფორმატის მედია პროდუქტი კადრსინქრონი სტუმრის თანდასწრებით უნდა ეწყოთ. დავალება მომავალმა ჟურნალისტებმა შეხვედრის დასრულებიდან 30 წუთში შეასრულეს. Politicuri crizisis, gașukebis dros, sazogadobri mauțqebeli, aris am shemtkhovashi is media sašvaleba, romelsats maqurebeli endoba. Nungulisvo progor auditores, auditores, romelsats unda simartlis daumakhinjebla da shelamazebis gareshe mosmen, anu arts natsionaluri mozdraobis, arts kartuli otsnobis, arts leiboristobis, arts velos da sva politikuri zalis, politikuri dghis tsesregit tavsmokhveuli ki ara, neutraluri da dabalansebuli da. Sored amiton vambob, rom zala aris jurnalisturi standartebis datsvashi. Zala aris მოვლენების ობიექტურად და შეულამაზებლად გაშუქებაში. Რეალობის ჩვენება დამახინჯებისა და შელამაზების გარეშე. Ეს არის ჟურნალისტის მთავარი ფუნქცია და ხალხის ნდობასაც ამის შემდეგ იმსახურებს. საზოგადოებრივი მაუწყებლის მთავარი საინფორმაციო გამოშვების მოამბის და დღის თემის წამყვანმა თამთა სანიკიძემ გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტში ჩატარებულ მასტერკლასზე სწორედ ეს ურჩია მომავალ კოლეგებს. მისი საუბრის მთავარი თემა ჟურნალისტიკის როლი და ფუნქცია იყო დღევანდელ პოლარიზებულ გარემოში. ცნობილ წამყვანთან შეხვედრა უნივერსიტეტის მულტიმედია ცენტრში შედგა. Მე ვფიქრობ, რომ აი ამ პოლარიზებულ მედია გარემოში სწორედ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი მაუწყებლის არსებობა, იმიტომ რომ ძალიან კარგად უნდა წარმოაჩინოს მთელი სიცხადით მან თავისი ნიშა და თავისი რეალური მისია, რაც აკისრია. მაყურებლის ინფორმირება ობიექტური, მიუკერძოებელი ინფორმაციით, ყველა პოლიტიკური ძალისთვის თავისი ეთერი შეთავაზება, ყველა პოლიტიკური ძალის მხარდამჭერებისთვის, ანუ ამ შემთხვევაში საზოგადოებისთვის ცნობილი სახების, რომლებიც რადიკალურად გასხვავებული პოზიციებით არიან ხომ ცნობილი, მათთვის ეთერის დათმობა და მაყურებლისთვის იმის საშუალების მიცემა, რომ თავად გამოიტანოს დასკვნები, სად არის სიმართლე და სად არის სიცრუე, სად არის ყალბი ახალი ამბავი, სად არის სინამდვილე. ჟურნალისტმა სტუდენტებთან შეხვედრაზე დაუფარავად ისაუბრა რამდენიმე ექსტრემალური ეთერის შესახებ და პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე მომავალ კოლეგებს ემოციების მართვისა და თმენის ვალდებულებისკენ მოუწოდა. თამთა ეს უდემდე თქვენ ვერ გაგიგიათ, არ მჯერა რომ ვერ გაიგეთ, უბრალოდ არ გინდათ რომ გაიგოთ. შეიძლება ამაზე ვთქვათ, კონკრეტულ პოლიტიკური ძალის წარმომადგენელს არ მოეწონოს და მან ჩათვალოს, რომ თქვენ არ ხართ სიმართლის წვევ მხარეს, არ დგახართ, მაგრამ როდესაც თქვენ სწორედ უნივერსიტეტში მიღებული თეორიული ცოდნის საფუძველზე ჟურნალისტური სტანდარტების დაცვით ამზადებთ კონკრეტულ რეპორტაჟს ან ერთობით პირდაპირ ეთერში, ეს არის სიმართლე ზუსტად. და მაყურებელი ძალიან კარგად ხვდება, რომ თქვენ ხართ ნეიტრალური და თქვენ აშუქებთ მოვლენებს ისე, როგორც სინამდვილეში ხდება. ელიას ეთერიც არის ერთ-ერთი დემონსტრირება და ლუსტრაცია იმის, როგორც ცდილობს პოლიტიკოსი საკუთარი პოლიტიკური დღის წესრიგი მოახვიოს კონკრეტულ მედია საშუალებას და კონკრეტულ ჟურნალისტს. ეს იყო თვალსაჩინოა, მე ვფიქრობ, რომ ყველა სტუდენტმა, ყველა დამწყებმა ჟურნალისტმა აუცილებლად უნდა ნახოს, ეს არის კლასიკური მაგალითი იმის, თუ როგორ შეიძლება პოლიტიკოსმა ზეწოლა განახორციელოს მედია საშუალებაზე. ერთადერთი პრეტენზია ჰქონდა ამ ადამიანს საზოგადოებრივი მაუწყებლის და მისი თქვა თანამშრომლის მიმართ, რომ რატომ არის ის კონკრეტული საპროტესტო აქციების მხოლოდ გამშუქებელი და არა მონაწილე. თქვენ შემნაცვლად ნუაკეთებ ბატონონიკა დასკვნებს და მე რა მაინტერესებს, აი თქვენ 5 ივლისს თქვენ კოლეგებზე იძალადეთ. დიახ, აქაც დგას სტუდიაში დგას ოპერატორი. ბატონიკა, მომისმინეთ, ჩვენ სტუდიაში დგას ოპერატორი, რომელიც დაზარალდა, 5 ივლისს დაზარალდა. თქვენ საკმაოდ მძიმე დაზიანებები მიიღო. Nu mi-a spus, v-aș uita de pildă pe rieterii s-reșim și eu.
Concretul este arare jurnalistica. Sașlilis vari jurnalistica sa de politica șoris. Tam tasanic existuit, oret esaris tanametrove medii, ertiati problematului sagitri. Romelic jurnalistis profesia ca crobite mucreba. Esi o studentă tangamortului discursis, ertiati tavari temat. Cuen odesat smuhol televizie, și cu atamțe pe jurnaliste, pe romul să schimbe Trump. Romlebați profesiul arceuan, eu ca gagetet, da, gindat rom, tkwen, da, itzkota, tkwen, gindat rom, haudet, misabazi, magalite, bei romelta, mușaubis princip ebi, iknebat, kventuis, amșem tvoje, sahel zvandelo, hom. Zalian tice ce am usat roile și izleba, eu până astea da mene, bimi domnul, schvari jurnalistica sa da politicul acte, mi sunt șoris, ucați așle elia, da. E sa da mene, bici stilul benz armoaci, nu da, e seti narate, e gata, rondrom, tkwen, anu, samo kalako jurnalistica, samo kalako activismia, jur ararii se sas. Kirat, cum unda nebismea jurnalist, dacă stau și mocala că e obrivă poziție, scamo, hatoi supleba, magramei se obce bi mazrze, romna urbul s-ar tot dara interesat, ce ne spiru ali vecurse, vi stau letrom. Am un jurnalist, ma tavi si poziție bis, da fixire bis, când tavi unda și e caos. E s-ar nici n-am romas poziție argaicnia, magram romas urepscheli suplebi sunt hardam ceric, da opoziție sunt hardam ceric, da. Șeni poziția arunda mua cu eu ma urebel stav. Sod nas mua cu stav da gere buloba. Mastecase, jurnalist, ma sa hrnci pe prvi a zrone visagen mult sa da student texta, udam si marti su harest goma ucia. Tanta sa negizem tkvarom ne bismieri sa hrcilis ame bastan prcovam, holod obiect urobita da codni tari șesac lebeli. Gana treba sa cu gadam cuatem nișnă loba am profesia și imi da tau da gere buloba sa ora da gnișta tatiem sa ora da cod nas da gana treba sa mua cu rodesac ma urebeli hedav srom șen ma sa arat uev, șen mobile lebs. Dau machinge vlada, șeulama ze vlada, actor, iskendoba. Doba aris holazem tavari, am profesia și da sam cu idre vlad. Hei, srodesa, jurnalistica, kadar cenis režim și mușausta, ganet gure bi saft, hei, skoșaris, ahal gazda taubis imedi, mă cusmem holod. Ahal gazda taubis rumlemet, sori da scunabi unda gamuit, anunda imușaun, im sulis cu etebit, im rom, jurnalistica și arsebob standarde, jurnalistica și arsebob etikis contexti, romelic unda David suat. Dar politicul triste strixetat, cu atât că samo calc. Activismul როგორც ახლა ეძახიან და ჟურნალისტიკა შორის ის ზღვარი რა ზღვარიც არსებობს ეს ზღვარი უნდა იყოს დაცული და ახალგაზრდა თაობა არის სწორედ ის რომლებმაც აი ეს პრინციპები მაქსიმალურად უნდა გაითავისონ და აბსოლუტურად სწორი დასკვნები გამოიტანონ იმ ძალიან მძიმე გარემოდან რომელიც დღეს არის ქართულ მედია სივრცეში. Შეხვედრა ინტერაქციული იყო. მომავალმა ჟურნალისტებმა ამომწურავი ინფორმაცია მიიღეს თანამედროვე ტელესივრცეში არსებული გამოწვევების, კონკურენციისა და თვითდამკვიდრების გზების შესახებ. Გამოშვების დასასრულს კი ერთი ლამაზი პროექტის შესახებ გვინდა გიამოთ, რომელიც ჩვენი უნივერსიტეტის სივრცით მოწყობასა და მწვანე ურბანულ განაშენიანებას ეხება. Როგორც ჩანს, მალე გრუნი არა მხოლოდ ულტრათანამედროვე შენობით, არამედ იშვიათი მცენარეებით დამშვენებული ულამაზესი ბაღითაც გაოცებს საუნივერსიტეტო საზოგადოებას. თემაზე მუშაობისას ერთი საინტერესო და სასიამოვნო ფაქტის მომსწრენიც გავხდით, რამაც დაგვარწმუნა, რომ თაობათა შორის წყვეტა არ არსებობს და სიკეთე გადამდებია. 2023 წლის საგაზაფხულო სემესტრის დაწყებისთანავე ჩვენი უნივერსიტეტის მარადმწვანე კოინდარზე, რომლის გადაკვეთასაც იქამდე ვერავინ ბედავდა, ასეთი სიმეტრიული ხნულები გაჩნდა. უნივერსიტეტის ეზოს ცენტრალურ შესასვლელში მებაღეთა ფუსფუსის შემდგომ ახალი სარწყავი არხები და მცენარეები გამრავლდნენ, რომელნიც სპეციალისტებმა ამ კონკრეტული გარემოსა და ნიადაგისთვის შეარჩიეს. ბაღის გაშენების იდეა უნივერსიტეტის რექტორს მამუკა თავხელიძეს ეკუთვნის. რაც კეთდება უნივერსიტეტში, თუ შენობის შიგნით, თუ მის გარეთ, ყველაფერი კეთდება, იმიტომ რომ სტუდენტმა იგრძნოს თავი მაქსიმალურად კომფორტულად, რომ დამღლელი ლექციის შემდეგ შეძლოს გამოსვლა, დასვენება და სასიამოვნო გარემოში მოუხდეს ყოფნა. გადავწყვიტეთ, რომ პროფესიონალები მოგვეწვია და ამ პროფესიონალებს შემოეთავაზებინა დიზაინი, მაგრამ დიზაინი მხოლოდ დიზაინს ვერ დაეყნობ, იმიტომ რომ დიზაინში უნდა გათვალისწინებული იყოს თვითონ სცენარის შეგუების შესაძლებლობა, როგორია ამა თუ იმ კონკრეტულ კლიმატთან. ახალი ბაღის დაგეგმარებისა და გაშენების პროცესში სტუდენტებისა და მხცოვან მებაღეთა ერთობლივი ფუსფუსი მოგვხვდა თვალში. შესაძლოა ამაში განსაკუთრებული არაფერი ყოფილიყო. ჩვენ სინამდვილეში კურსელების თვალწინ თოხსა და ბარზე შავი სამუშაო შესრულება მოდურ საქმიანობად რომ ითვლებოდეს. ჩვენი თანამედროვე გმირი სამართლის სკოლის პირველ კურსელი აღმოჩნდა.
მიყვარს დახმარება ადამიანებზე და მithumetes შესაძაც შევამჩნიე რომ ეს ადამიანი მოხუცი იყო ძალიან დიდ პატივსაცემ მე მოხუც ადამიანებს და რა ყველანაირად შევეცადე რომ ჯაფა შემემსუბუქებინა და დავხმარებოდი მას. რამდენად მნიშვნელოვანია სტუდენტების თანადგომა და ახალი თაობის თანადგომა თქვენთვის? შრომელები არიან, შრომა უყვართ. ერთმანეთს დახმარება უყვართ. ძალიან კაი თაობა მოდის. ფაქტია 2023 წლის საშემოდგომო სემესტრს გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტი ახალი დეკორატიული ბაღით შეხვდება, რაც სტუდენტებს დამღლელი ლექციებისა და პრაქტიკული სამუშაოების შემდეგ დასვენებისა და განტვირთვის საშუალებას მისცემს. გარდა ამისა, ადრე თუ სტუმრებს მხოლოდ ჩვენი უნივერსიტეტის ულტრათანამედროვე არქიტექტურული ქსოვილი ხიბლავდა, ახლა მათ პოზიტიურ განწყობას შენობაში შესვლამდე ულამაზესი ბაღი შეუქმნით. ჩვენთვის კი მომავალი ჟურნალისტებისათვის ამ ბაღს არა მხოლოდ განტვირთვის, არამედ ღიაცის ქვეშ მოწყობილი სატელევიზიო დეკორაციის ფუნქციაც ექნება. დეტალებს საიდუმლოდ დავტოვებ, რადგან სამომავლო გეგმებზე ღია არ საუბრობენ. სამომავლო გეგმებზე მართლაც ხმამაღლა არ საუბრობენ, თუმცა იმედი გვაქვს, ისევ შევხვდებით ერთმანეთს ახალი ადამიანებით, რუბრიკებით, პორტრეტებით, ტელებლოგებით, სტუმრებითა და ჩვენი სტუდენტური ცხოვრებით. ნახვამდის. ნახვამდის. ეხა ყველაფერი დაიწყეთ თავიდან.